მოგესალმებით შაბათ 14 საათზე ეთერში საფეხბურთო ტაიმაუტი ვლადიმერ გუცაევთან ერთად. ალბათ გახსოვთ ჩვენ წინა გადაცემაში ჰქონდა ძალიან საინტერესო ინტერვიუ ტარიელ ხეჩიკაშვილთან, ის არის საბურთალოს დამფუძნებელი, საფეხბურთო კლუბ საბურთალოს დამფუძნებელი და მასთან ერთად ვისაუბრეთ თუ როგორ ემზადება ეს კლუბი ახალი სეზონისთვის, რა სიახლეებია იქ და გარდა ამისა ბატონმა ტარიელმა თავისი სხვა პროექტის შესახებაც მოგიყვა და გადავწყვიტეთ რომ ეს ხაზი გაგვეგრძელებინა ჩვენს გადაცემაში და დღეს კიდევ ერთი საინტერესო კლუბის, ტრადიციული კლუბის, რომელსაც არაერთხელ გაუხარებია ქართველი გულშემატკივრები, ამ კლუბის შესახებ ვისაუბროთ. ეს არის ტორპედო ქუთაისი და ამისთვის ბატონო ჩვენ ძალიან საინტერესო სტუმარი გავს სტუდიაში, ეს არის დავით კერესელიძე, ქუთაისის ტორპედო სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე. მისგან გავიგებთ როგორ ემზადება აი ეს ჩვენი საყვარელი გუნდი ახალი სეზონისთვის და რა ვიცი, პირველი შეკითხვა ბატონო. Ну, первое речи, мне салмеби да ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ბატონ დავით, რომ გესტუმრეთ, იმიტომ რომ ქუთაის ტორპედო ყოველასვის საქართველოში არის ესეთი, არ ვიცი, ფეხბურთისთვის ალბათ ძალიან სერიოზული გუნდი არის, რომელიც როცა კარგად არის საქართველოს ფეხბურთი უფრო მაღალ დონეზეა, როგორც კი ჩავარდა იყო ერთი პერიოდი, ეგრევე გამოჩნდა თელს. Сейчас დაეთყო თელს ქართულ ფეხბურთს. რა თქმა უნდა. Ამიტომ ძალიან მოხარული ვარო თქვენ უკვე ჩვენ უყურებს თქვენ მოღვაწეობას, თქვენი კლუბი ნელ-ნელა ზევით მიდის, ეხლაც თასი აიღეთ, მოგილოცავთ კიდევ ერთხელ. მეხუთე ადგილზე გახვედით, თქვათ ევროპაში ვერ მოხდით, მაგრამ თასის გამო კონფერენციაზე მაინც ხართ, წარმატება მინდა გისურვო და პირველი კითხვა, აი როგორ რატომ გადაწყვიტეთ თქვენ პირადად ბატონი დავით კერესელიძე რექტორი ერთ-ერთი უკვე საინტერესო უნივერსიტეტის, რატომ გადაწყვიტეთ, რომ მოკიდოთ ესეთ რთულ, მე გეტყვით, რთულ თემას, როგორც ფეხბურთია და აი როგორ აპირებთ მაგის? Და თან რომ არის ისე წინასწარ რა გამოვა ქართულ ფეხბურთში, მე მგონი ეს სწორი შენიშვნა რო ქართულ ფეხბურთში. ეგეც ერთ-ერთი მთავარი თემაა. ხო, ალბათ ლოგიკური კითხვაა იქიდან გამომდინარე, რომ ესე თავისთავად რო უნივერსიტეტი საფეხბურთო სამყაროში შემოდიოდეს ესე კვეთრი ნაბიჯებით, ალბათ ვიღაცისთვის შეიძლება ნათელი არ იყოს თუ რატო გვინდოდა ჩვენ ამის გაკეთება. რამდენიმე მიზეზი აქვს ამას. ერთი, უნივერსიტეტების კონცეფციიდან გამომდინარე, ვიტყვი ძალიან მოკლედ, თუ კი წინა საუკუნეში უნივერსიტეტი ეს იყო სწავლება, კვლევა და სიახლის დანერგვა, 21 საუკუნეში ჩაითვალა, რომ უნივერსიტეტი უნდა იყოს საზოგადოებაზე ორიენტირებული და ამ სამ ძირითად მიმართულებას ემატება ის, რომ აკეთებდეს იმას, რაც საზოგადოებას ჭირდება. Ჩვენ რეგიონალური განვითარების პროგრამის ფარგლებში ვეკითხებოდით სხვადასხვა რეგიონში რა ჭირდებოდათ მათ განვითარების ამ ეტაპზე და ძალიან საინტერესო იყო თავდაპირველად ჩემს როცა იმერეთში გვითხრეს რომ ქუთაისის ტორპედოს გადარჩენა იყო მათთვის მთავარი პრიორიტეტი. თავიდან გაგვიკვირდა, შეგვეშიდა, იმიტომ რომ ხა უნივერსიტეტისგან ელი რო თქვა შეიძლება სავანტყოფო ჭირდებოდეს, შეიძლება ჭირდებოდეს რაღაც ახალი პროგრამის ამუშავება, ტურიზმში ხელშეწყობა, ხო, მაგრამ რაღაც ფეხბურთის კლუბის გადარჩენა ცოტა უცნაურად ჟღერდა. თუმცა როცა ჩავერთეთ ამ პროცესში და დავიწყეთ შესწავლა, მივხვდით რომ სერიოზული პოტენციალი იყო ერთი ქუთაისის განვითარებისთვის, ისიც რომ მოსახლეობის 50%-ზე მეტი ხა ფაქტიურად აღარ ცხოვრობს ქუთაისში, რაც თავისთავად პრობლემაა. ფეხბურთი კი არის ესეთი გამაერთიანებელი ელემენტი, რის გარშემო შეიძლება საინტერესო რეგიონული განვითარების ხელშეწყობა. ამიტომ ვიფიქრეთ, რომ ეს არ არის ის მიმართულება, რომელზეც ბევრი უნდა გვეფიქრა და შესაბამისად აი ეს ერთი წელი და ცოტა მეტი, რაც ჩვენ ჩართული ვართ ფეხბურთში, გვაჩვენებს, რომ სისტემატური სიტუაციით, სისტემური გააზრებით გარკვეული საკითხები შესაძლებელია კარგი შედეგების მიღწევა. ამიტომ ჩვენ სპორტის ფაკულტეტიც ჩამოვაყალიბეთ და უცხოელი კოლეგებით ჩავრთეთ ამ პროცესში, რამდენიმე საბავშვო პროექტის განვახორციელებთ, მათ შორის თბილისში იცით რომ აქ ინტერის აკადემია, რომელიც უკვე წელიწად-ნახევარია ფუნქციონირებს, ქუთაისში ბუნებრივია ქუთაისის ტორპედოს აკადემია, ის განვითარებაში ვცდილობთ რომ მაქსიმალურად აქტიურად ჩავერთოთ და იქ რაღაც სწორი მიმართულებით წარმართოთ პროცესები. შარშან ერთი წელი ასევე იტალიელი სპეციალისტი ყავდა ქუთაისშიც, რომელიც გარკვეულ სტრუქტურების შექმნაში გვეხმარებოდა. წელს უკვე გერმანულ კოლეგებთან ერთად ვცდილობთ განვითარებას და რა ვიცი, მგონია რომ ძალიან საინტერესო იქნება ამ საერთაშორისო გამოცდილების გაზიარებით რაღაც ახალი შექმნა ჩვენ საფეხბურთო გარემოში. ამიტომ უკვე მე არ მიყვარს, როგორც ესე ვთქვათ, რომ უნივერსიტეტი აქტიურად არ ჩართული, ბევრი ესეთი საინტერესო პროექტის განვახორციელებით იგივე ფუტსალში New Vision Georgians-ი ეხაც სატურნირო ცხრილის სათავეშია და ერთ-ერთი საუკეთესო გუნდია და იმედი გვაქვს რომ იქაც კარგი შედეგები გავაგრძელებთ და რა ვიცი. როდის იქნება ქუთაისის ტორპედო გასამშვიდობო ცხრილის სათავეში?
იქნება უკვე სამ სეზონში. ხო, კარგი კითხვა. ანუ მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალი 5 წლის განმავლობაში ქუთაისის ტორპედო რამდენჯერმე გახდება საქართველოს ჩემპიონი. თუმცა ეს არ არის ჩვენი მიზანი. ანუ თავარი მიზანი არის საერთაშორისო ტურნირები, რაც თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ეხა თასის გამო მოხვდით იქ, მაშინ როცა ბოლო წრის წინ ჩვენ მესამე ადგილზე ვიყავით და ძალიან რეალისტურად ჩანდა, რომ გამოასწორა ძალიან ბევრი რამ, მათ შორის სტრუქტურულად გამართული იყო უკვე კლუბი და არ ველოდით, რომ ბოლო წრეში ესეთი არც თუ სასურველი შედეგით დამთავრდებოდა ბოლო 9 თამაში და მხოლოდ ორი მოიგო ტორპედომ და ამის გამო დავკარგეთ მესამე ადგილი. თუმცა ყველაფერს აქ დადებით და უარყოფითი, ამით დავინახეთ ჩვენ სად ვართ, რა პრობლემებია ჯერ კიდევ კლუბში და როგორ უნდა გამოვასწოროთ. დავით, ეგ შესაძლებელია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე თონ ვიყავი ქუთაის ტორპედოში 3 წელი მე და დათო ყიფიანი. 2000 წელი, 2001, 2003 წელი ზედიზე ჩემპიონები ვიყავით, ძალიან სერიოზული გუნდი გავაკეთეთ მაგ პერიოდისთვის. ამიტომ მე რატომ ამბობ ამას, რომ რეგიონისტის ეგ ცნობილია, ახსოვთ და ამას ელოდებიან, რა თქმა უნდა. როცა უკვე დაინახეს რაღაც ეგეთი დიდი რამე, რა თქმა უნდა მოელოდებიან თქვენგანაც პირადად და თქვენი ხელმძღვანელობიდან, რომ იგივე განმეორდება ეხლაც. ამიტომ ალბათ დაიწყებთ იმითი, რომ გაახარებთ, ეცდებით მაინც აი ამ კონფერენციის თაზე, იმიტომ რომ ყოველ ჩვენ გადაცემაში ჩვენ მაგას ვამბობთ, რომ ფაქტიურად საქართველოს ჩემპიონი გახდე ან თასი აიღო, უკვე ძალიან ნაკლებად საინტერესოა. უფრო მეტი საინტერესო ფაქტია ის, რომ გამოხვიდეთ, თქვათ, კარგად, აი ამ რაღაც თაზე. ამიტომ აი როგორ მიდის მაგისთვის ბრძადება, ძლიერდება გუნდი, რას აკეთებთ ამისთვის? იმიტომ რომ ყოველ წელს მოდის, ყველა მოლოდინში ვართ ჩვენი პროგრამას. ჩვენ საგე პირადად მე და გიორგი და უცებ მერე ერთი დღე დადგება, რომ ისევ არაფერი არ არის, ისევ გულის დათქმა. ხო, არაფრის ხალისი აღარ გაქვს ადამიანს. ხო, ძალიან ძნელი ხა დაპირების გაკეთება, რომ აუცილებლად წელსვე ჩვენ წარმატებით ვიასპარეზებთ. თუმცა რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ვეცდებით, რომ ღირსეულად გამოვიდეთ ევრო ტურნირზე. ცხადია, აქ რამდენიმე მდგენელია და შესაბამისად უნდა ვნახოთ, როგორ მოემზადებით. რა პერიოდი, ეს პერიოდი უნდა მაქსიმალურად ეფექტიანად გამოვიყენოთ. ანუ მაგალითად ტრანსფერების პოლიტიკაზე რო ვისაუბროთ, ანუ ჩვენ ვნახეთ, რომ ფაქტიურად აქამდე არ გქონია ტრანსფერების პოლიტიკა კლუბში. დავიწყეთ ამ მიმართულებით მუშაობა, რაღაც ანალიტიკურ ჯგუფებთან ერთად ანალიზი და რამდენიმე მიმართულებით დავინახეთ ხარვეზები, რის გამოც ვცდილობთ ახლა მაქსიმალურად მალე გამოვასწოროთ. ანუ მარტივად რო გითხრათ, ჩვენ არავჩქარებულ ვართ, რომ დაგვესრულხურა რამდენიმე გარიგება, ვაკურდებით ფეხბურთელების საკმაოდ დიდ ჯგუფს და რამდენიმე, ასე ვთქვათ, ტრანსფერი დავხურეთ, სადაც დავრწმუნდით, რომ ეს ის ფეხბურთელები იყვნენ, რომელიც ჩვენ გვჭირდებოდა. შესაბამისად, ბუნებრივია, ეხლა ის კონფიგურაცია, რომელიც მივიღეთ, იმედის მომცემია, ცხადია, თუმცა საბოლოოდ რო ვთქვათ, რომ ეს არის იდეალური კონფიგურაცია, ჯერ აქედან შორს ვართ. გვაქვს რამდენიმე საინტერესო ტრანსფერი განხორციელებული, რომელიც მინდა გითხრათ, რომ არისო ამ შემთხვევაში ქუთაისის ტორპედო ერთადერთი მსურველი ამ ფეხბურთელების, რაც უკვე ძალიან საინტერესოა. ეს ფეხბურთელები ასევე ხელშეკრულებებში იმყოფებოდნენ და ჩვენ მათი გამოსყიდვა მოგვიწია. ამიტომ რაღაცა მომენტში ვფიქრობ, რომ როდესაც სტრატეგიულად სწორად უდგები საკითხებს, შეიძლება შედეგი უკეთესი იყოს. ანუ რას გულისხმობ? ჩვენ აქცენტი გავაკეთეთ ახალგაზრდა ნიჭიერ ფეხბურთელებზეც. მაგალითად დავით კაიკე, რომელიც ბრაზილიელი ფეხბურთელია და აგერ უკვე პირველივე თამაში გოლის გატანას კი შეძლო, თუმცა ამხანაგურ თამაში, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც ასიამოვნო იყო ეს მომენტი. დიდი მედებს ვამყარებთ მას. გონია, რომ საქართველოს ჩემპიონატი ძალიან მოუხდება ესეთი მებრძოლი და ამავე დროს ძალიან მაღალი ტექნიკის მქონე ფეხბურთელი. ასევე რამდენიმე საინტერესო სხვა ტრანსფერიც განვახორციელოთ, ეხა ჩამოთვლას არ დავიწყებ, იმიტომ რომ ჩვენ მანამდეც როცა საუბრობდით, აღნიშნეთ, რომ ვაკვირდებით ეხლაც ჩვენთან დაკვირვების ქერში იმყოფება 3-4 ფეხბურთელი უშუალოდ კლუბთან ერთად და შესაბამისად გვინდა, რომ სწორი არჩევანი გავაკეთოთ და რაღაცაში არ შევსდეთ, იმიტომ რომ ზუსტად ეს მოსამზადებელი 6 თვე ძალიან მოკლე პერიოდი იმის, რომ მერამის გამოსწორება შევძლოთ, იმიტომ რომ ზაფხულში ჩვენ შეიძლება 1-2 ფეხბურთელი დავიმატოთ, მაგრამ ძირითადად ეხლა უნდა შეიკრას ერთი ბუნებრივია, რომ მათ ერთმანეთთან შეთამაშება მოასწრონ და რაღაც კარგ ფორმაში შეხვდნენ უკვე რეალურად ყველაზე მნიშვნელოვან ტურნირს. ხო, აი სატრანსფერო პოლიტიკა არ ქონია აქამდე და შესაძლებელი იყო ყველაფერი. აი უფრო კონკრეტულად რას გულისხმობდით, რომ აი
Chiar acum de bine, pentru că trebuie să mergi aproape de față, dar e sarit tavari mignevat, că tu ai rășind gomare obdes. Oh, ai nahet obdes at pentru că trebuie să zemnis procese aici, că bahă, anu misi profilis formire bahte ba, dar și să vă misi adam profilis formire bași, monatele obs să am beuri urgoli. Da. Pune brevii, Samsung o ștabi este tim tavare urgoli, am agram ce înșem tvoi, Samsung o ștabi smir, ma cuvânt să se analitică urgiu pe bicartul. Romule, veți eha stauloben, cartul ligas, da, za Andi din mediul acro, sota hanșe, pe euro, detaliul informației, cu ce odinime, ce nu se hebve. Anu, magalitat, ce în principiu, și na hetro, ragat poziție ebze, sa cartul și să zlebelie, dar pe urtele vis mozebne. Are poziție ebze, sa cartul și gergiobit guichers. În poziție ebze, in tipis pe urtele vis mozebne, romulis, conferințe legistui, si kneba, ca adam scoatem nișul obis con. Și să am isat, na hat logicul, admi udiuarti, cam de roga, vigot, tu ai rași, iar ți-i ta di problema, rato, per vaher, hat bolut lebia. Cartul clubului, sua clubului, sunt serios, doneze, sua clubului, sunt serios, doneze, concurența este scos, scos, da, pierzete, scos, titcos, are ce o libre, vigundi, șarșan, batumis din amutundat, imperiul ciroța, isini, euroturul ne-a zegat, uite, da, zalian, zime, da, s-a sruli conda, am pola, persho, nu, se timbolo din conda, pola, s-a sruli, ca să-l bam, gerat, s-a nerat copilic. Amitom, am pola, persho, s-a sruli, analize, gazreba, amitom, s-a mama procuen, mogel, tu universitate, special, facultate, ce am o calibre, romel, sports, robots. Mecnierebas, ise shehedavs da mecnierul kutqi che isavs. Da is germaneli, tken rotkvit, egufan khenzoneli, stumak kutqi. Ki batona, ki anu es ari Manuel Baumi, zan tsnobili germaneli specialisti, is 20 lamde germanis nakrebis tavari mtsnalits iqo, Schalkeshi iqo, Augsburgshi 2 tsalitsad nakhvari. Kidev ara ert saintereso proektshi iqo chartuli da mastan tanamshomlobit, simartle gitkhat memas tavidan sportul direktoroba shevtavaze Kutaisis Torpedosi, da am pozitsiaze moviazrebdit mas. Tumca ruta gavițani, te sadam în dahlos, lavițka tu ca urtiertoba, mi-uhtitro, misi gakaneba, ga slept upro partua, vidreșe ele voda, e sragat sportul directoris, clișeși mokseuliho, imitor sa cartul sportul director, a supra administrator scav sam suharod, romeli sragat, voda pritaia dacă au ligar, da imitar, uite, real urdum da iko stakave bule, amito, čueni konjunkturis gatuali cine bitas, misi status jalci tu prozemot, da izguehmareba, zugadat concepții, atskobaši, peobutan, nu martebaši. Alba stori tari, pentru că am uichenut magis maximum, era tot pământ. Kieke, čuen, ehla, tsharaši, čuen, suverstebit gunc, zborebze, ikat skuekneba, tanice periut ce au durat, tot tamaș dava cu irdebit, specialul aparatul, gada uichep, tam tamaș, epsomel, ce analiticul, atzalin detalul, da mușa webs, anu, cu analiticis, doneze, scansoabul, midgoma guekneba, შემდეგ უბრუნდებით 15 მეჩი, ჩამოდის კიდე ერთი ჯგუფი გერმანელების, რომლებიც უკვე სამედიცინო ნაწილში ჩაერთვებიან და შეხედავენ ამდენად სწორად გვაქვს ჩვენ დაგეგმილი თუნდაც ფეხბურთელებთან ამ კუთხით მუშაობა, იმიტომ რომ ეს ხო ყველაფერი არის კომპლექსურად, რაღაც ერთი ფლიანის ნაწილი, ხო? ანუ ყובה ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? აა თითქოს არაფერი, მაგრამ სწორ ყובהს ძალიან დიდი განსხვავება შეუძლია რომ მოახდინოს და აი ეს პატარა უპირატესობა მოქცეს სწორედ რაც გჭირდება შემდეგ. Ai roțat, tu ai ghiveha saburtalu, ah, sa ne tu endes, sunt sota de acolo, tu ai saburtalu, schimbi ierti etapiro gada el, ha, ha. Ai setim țira de șe eleba, i-o stundați, aruci, beuri, i seti, tit cost, aruci, ucnauri, magra, magaltem, sađebisk ceva, ha. Anu, magalita, tu en, quirci, es, ragat, moment, și o să acur de voden tamașro, sađebisk, dar ebi tu pro, loyaluri, arienda, amito, pro, și elba, histi, i-o scundi. Concretul, da, pirespire vepsi. An, magalitat, pressing is dros, ჩვენ ქართველები აღმოჩნდა, რომ უფრო მეტად იმიტაციას ვახდენ pressing is, ვიდრე რეალურ pressing is ვახორციელებთ. Იმიტომ რომ მაშინ, როცა რეალურად pressing იწყება, ჩვენ ფეხბურთელები ჩერდებიან და გამოდის, რომ იმიტაცია შეიქმნა და ბოლომდე არ მიდიან იმ წერტილამდე, სადაც რეალურად შეიძლება მათ რაღაც შედეგი შეცვალონ. ეხლა ძალიან ბევრი რო არ ვილაპარაკო ამ მიმართულებით, ანუ ეს არის ერთიანი კომპლექსური ნაწილი და იმიტომ ამბობ, რომ აი ჯანმრთელობის კუთხითაც, ხო? Ra gua casa umjobesebeli, ra aristori cueba, rogorunda muem zadon fizicurat pe urtele biuket, am cuala perșe cuen și veste bita vina hot, tuat rogor hdeba e schwagan, dar am dinat isevart cuen dres muem zadebuli rogor ces euroturnire pșir deba. Pentru că gismenta e halagat sa mesaheba, pautan თანამედროვე ქართული კლუბის კონტურები, თუ შეიძლება ასე ითქვას და საბოლოო მიზანიც ალბათ ეს არის, რომ აი რაღაცნაირად თუნდაც ერთი გუნდი ეს ქუთაისის ტორპედო გაუტოლდეს თანამედროვე ფეხბურთი, უცხოურ ფეხბურთის, ფეხბურთში კარგად მოთამაშე კლუბებს, თუნდაც საშუალო ევროპული კლუბები მაქვს ხელმძღვანელობაში. ეს არის მიზანის ამბავი. მადლობა ამ სიტყვებისთვის, კი, ცხადია, მაგრამ აი ნახეთ, ჩემი ვარაუდით ეს არ უნდა ხდებოდეს ჩვენთან მხოლოდ და არც ხო, რა თქმა უნდა, ეს იქნება რომ მაგალითად ის პროგრამები, რომელსაც უნივერსიტეტში განვახორციელებთ, ხო, ეს იქნება
Didi survele mă cuvântul clubistului, stai și eu te văzut. Cu aici, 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 cu Hirseuli, sparing partnerul, ho, sacartul, șignitat. Ho, ro, ertiena, donia, icios, ligis, șeput, vați, cirdeba, ciuen ligas, dacă marketingul, dați, supra, mimzi, dueli, unde gahtes. Tu ești ore, dam, bobdit, puli, tu arcei, do pe burci, ho, elementul uragaca, ho, tu, business, iar da, interesa, romoahtinos, meti, investireba, ciuen, verena, irat, ragaca, ho, piernasu, resurse, zgarașe, tau zemut, verga da, uhtepit, ho. Amitom, zam, nișno, lovanieru, am imartul, ebitat, muhtes, analiz. Ce ne este certi martule, va ichima storat pe amutele bis, șepa seba, da, șeputva, magalita de haie, martiu, detal se gama cu lepura drebas, este certi sa ketra sa zua analize blit, rah de baro, ce ne cartul pe amutele bis, gadian cu agnes gare, sad tam așa, benz armate bulat, sad ver, ho, eha, nu cu ce acuarat schele, și au tot tetru, are gama, nu se da, eha, ce sa dro acțiu te, sve mgoni, are kneba stori. Magram magalitat miuhtit imas ro Austriis liga, ho, rats ar unda ese utsnaura jgherdes. Zan kargad ari chventvis, a titkos chventvis arsebos, ho, imtoro, aha, gradshi tundats ro tsarmoidgnot, ramdeni pegbutele gadasula, ho, zan ishvetat maxsendeba, me shemtkhvo ro gachirvebodat ik shetsqoba. Es iqo vtkvat am kolegebis aso ert-erti dasmna, rats kvitkhres ro. Ara Bundesligashi pirdapir, magalitat, arame da Austriis gavlis. Da shesavamisad Austriidan Germanis Bundesligashi, kho? Ano es modeli sheileba iqos saintereso ჩვენთვის ასევე ფეხბურთელებთან, ახალგაზრდა ფეხბურთელებთან მუშაობის კუთხითაც. Იმიტომ რომ ჩვენც ახლა ღიად გეტყვით, რამდენი ფეხბურთელზე ფიქრობთ, რომ ამ წლის ბოლოსთვის ჩვენ ვაპირებთ, რომ იმ ფეხბურთელებს მივცეთ საშუალება გააგრძელონ კარიერა უცხო ეჭში. იმიტომ კი არა, რომ ჩვენ ის ფეხბურთელები რაღაც საფინანს გაყიდოთ. Ხო, ანუ არა მაგიტომ, უფრო მეტად მათივე ინტერესია ეს. Da, tan, ცოტა ეგოისტური. Და ფეხბურთელი უნდა იზდებოდეს. Tan ეგოისტურადაც ვიტყვით, მე ჩვენ გვინდა რომ ჩვენ თამასა კიდევ უფრო ზემოთ ავწიოთ. Დავით და ანუ უფრო ძლიერი ფეხბურთელებით დაუკომპლექტეთ და ხელშეკრულები კი არ შეუწყვიტოთ ვიღაცებს და ვემშვიდობოთ. Არამედ პირიქით მათ მივცეთ საშუალება კარიერას ვაგან გააგრძელოთ. Ძალიან ამბიციურად ჟღერს მესმის და მაყურებელს ხა გაუკურდება რა დროს იმაზეა ლაპარაკი რომ ჩვენ უშვებდეთ საქართველოს ფეხბურთელს რომელიც ჩვენ არ გვჭირდება და შესაბამისად მოყავდეს ისეთი რომელიც ჩვენ გაგვაძლიერებს. Ხო, მაგრამ მართლა ჯერა მე ამისი Rodzan, mucle perioadă, cu da, este torpașul, și el tam sistemul s-a scobat. Rodzan, ovele gundi gazlierdes, da, ovele extrași, ce în ideea ufum magla, da, magla auție tamas. Bugetul este levat ora, mi s-a șolebas. Ho, este tamas. Ai interesul, ho, tahis, că gam hevaz act, hot, magram. Radcom, da, este momentul în care dacă și rebulian, ce în șef, tam, tu ai stradat, universitatea ar trebui da sporci, rodzan, sa bugetul este procente, da, e tamas, da, sportul activ. New Vision Universitate este bugetat, și dan ramdeni mi s-a interesat sportul activ, bași, activ, bazi, vana, cilep, ta sport, ca bugetat, nu e sari, s-a făcut, unde s-a făcut, pe burci, pe rulă, deci, ca și torpedo. Tum sa zan, ca proiect, s-a făcut, ca alta pe burci, s-a contextit, simitorul, ca și torpedo, ca alta gunde, se coleba, am zis, de rugan, s-a făcut, bolivi, hot, ta e gheor, am așa engele, stadion, zar, ruca, iert, cuira, sita, mașe, bel, vajebi, mi-e ore, cuira, sita, mașe, cavadonebma, Da, și să vă amintesc, ce înseamnă tota Hercina Bicic, ideea că a dat gatsin, im culturist, când rați europistui, este sasuruelia, rom, sacartul și daina, ho. Meore, futsalis gundi, cueni, sacmoț armate boli gundi, iho de aris, New Vision Georgian sida, Miharia Isro, Șarșan, zapulși, o să ce înceau vertet, că e campionta liga ze erti tamași, o gadam, toate riscam, ce cupitan ve gargau, iden samcu harotim, to pirul tamași, ca gebis meri ori tamași, gunma moigo, magram cu agare cu pulebi, imedi cu acroț, el sragat, ami martulebi, te sa interesul zurebi cu ekneb. Și să vă amisat, pauștă pe aborci, vaxen, interes academia, da, ce am tu să se țină, girebuli proiecte, echidan gaum din arero, italieni, specialiști, abis gamustile, abis gaziare, ba, zan, girebuli, ce am tu să ne lebiți. Ce am tu să ne gundi, ahal gaz debita, da, complexe buli, da, matri să am nișul vani, o tundat, isro, mat condat, italia și matriani, vizite tu arstebi, roța mace, azi lova condat, i creia lor de mușavat, italia nu sunt leptanță, da, e nahatra, arigan schoebuli. Amito, es complexul adroșe, hedot, ho, bugetul, atunci când a gazanat, se lebuie, schoaz, ho, martulebit,
Da, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ისაა რომ ჩვენი აქტივობები, სადაც ფაკულტეტებს ამიტომ ჩამოვაყალიბეთ და კოლეგებში ინვესტიციებს ამიტომ გჭირდება, რომ გარკვეული უკუგება მივიღოთ, რომელსაც ისე ფეხბურთს მოახმართ. შესაბამისად, უკვე ჩვენ გვინდა ისეთ პროდუქტი შევქმნათ, რომელსაც გავიტანთ ქვეყნის გარეთ. შესაბამისად, რა ვიცი, იმედი მაქვს, რომ ამ მიმართულებით, ანუ მდგრადობას მივახწევთ, სწორედ იმით, რომ ეს არ იქნება მხოლოდ და მხოლოდ ქვაბი, რომელშიც უნდა ჩაედინებოდეს თანხები და ძირი არ ქონდეს ამ ქვაბს, ხო? ესეთი ბევრი გვინახავს და რეალურად დიდი რესურსი ჩადებულა, არა მარტო საქართველოს, შემიძლია რა ვიცი, გერმანიიდან მოვიტანოთ მაგალითები, ერთ-ერთი, რა ვიცი, არაერთი საინტერესო პროექტი დაწყებულა, დიდი რესურსებით ჩადებულა და საბოლოოდ კრახით დასრულებულა. ამიტომ თავარი არის, რომ სისტემა შეიქმნას და თანმიმდევრული მიდგომები ჩამოვაყალიბოთ ყველა მიმართულებით. ბატონო დავით, კიდევ რა ინტერესებს ხალხს და მე პირადად, აი არსებობს ქუთაის ტორპედო, არსებობს ინტერი. Ну, ბავშთა სკოლა გასაგებია. Აი თვითონ დიდ გუნდებში როგორი დამოკიდებულება იქნება? Რამე ინტერესია ფეხბურთელების გასვლა, გამოსვლის, როგორი იქნება ეს მომენტი? Ვიც საინტერესოა. Კი, რა არის ეს პარტნიორული თანამშრომლობა ჩვენ უკვე ბევრ კლუბთან ავაწყეთ, არა მხოლოდ ინტერთან. Ანუ დაწყებული, რა ვიცი, ბრაზილიის კლუბებით, დამთავრებული ევროპის სხვადასხვა კლუბით, მათ შორის ახლა ვმუშაობთ გერმანულ და ავსტრიულ კლუბებთან. სწორედ ავსტრიულთან იმ მიზეზის გამო, რაც ჩვენ ვახსენეთ, რომ ეს თანამშრომლობის ფორმა და ორმხრივი თანამშრომლობის ფორმატი ჩამოყალიბდეს. Ანუ რა თქმა უნდა, საქართველოს როგორც ლიგა აქამდე ძალიან საინტერესო არ იყო, არ ჩანდა სამწუხაროდ. Mara იგივე ეს კვარაცხელიას ფაქტმა, მამარდაშვილის ფაქტმა, ხო? Უკვე აღარ არის ეს ერთეული შემთხვევები, ხო იცით, ხა? Რაღაც პერიოდი ჩავარდნა გქონდა ჩვენ, რა ასეთი ხმაურიანი ტრანსფერები საქართველოსთან, რა ვიცი, ხა ბოლო პერიოდში რაც განხორციელდა, მე ძალიან მიჭირს რომ გავიხსენო, ხა თავის დროზე, რა თქმა უნდა, იყვნენ ქართველი ეხა ფედერაციაში ყოფილი ფეხბურთელი, რომელიც გერმანიაში თამაშობდნენ, იყო კალაძე, მაგრამ ის ამ სახით არ წასულან, ხო, იქ მაინც ხა კალაძე, უკრაინიდან მოხდა მისი გზის გაკვლევა და ქართული ლიგიდან რო ვიღაც ეს ხმაურიანად წასულიყო, თუმცა აქაც რაღაც ფაქტორები იყო, მაგრამ მაინც მე არ მახსენდება. ამიტომ ეხა არის ძალიან კარგი მომენტი ამისთვის, რომ ჩვენ გვიყურებენ განსხვავებულად, თვლიან, რომ შესაძლებელია საქართველოს რაღაც საინტერესო პროექტის განხორციელება. Მაგალითად, გუშინ რამდენიმე ჯგუფი გველაპარაკებოდა ასევე სხვა კლუბების აკადემიის შექმნის შესაძლებლობაზეც. იგივე ნაპოლიზეც იყო საუბარი, ერთ-ერთ ჯგუფს აქ ინტერესი ბარსელონასთან მიმართებაში. იცით, რომ გიორგი კინქლაძე დიდი ხანია მუშაობს მანჩესტერ სიტის მიმართულებით და იქაც რაღაც ძვრები აქვს რამდენადაც მეკვდები. ეს ყველაფერი საინტერესოა. მე არ ვამბობ, რომ ეს არის გადამწყვეტი და ერთადერთი და მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რეალურად ჩემთვის მაინც ეს არის ნოუ-ჰაუს გაზიარება და გაგება ისინი როგორ მუშაობენ. თორე საბოლოო ჯამში მაინც ხა და ძალიან მიყვარს ის, როცა ქურთაისელები პირდაპირ გვეუბნებიან, რომ ტორპედო ამ თავარი და რაშუაში რომელიმე სხვა კლუბი, ხო, ძალიან სიამოვნებს ეს, ანუ იქ უნდა ტორპედოს სულისკვეთებით გაიზარდონ ქურთაისელი ბავშვები, რა თქმა უნდა, თუმცა თბილისში ინტერის თავის დატვირთვა აქვს. ანუ ეს არის ჩვენთვის, როგორც უნივერსიტეტისთვის, უფრო სიღრმეში შეხედვა სფეროსი და რა ხდება იტალიაში, დავინახოთ უფრო გამართულად და გააზრებულად. ეს არის და ეს და პრინციპში, რა თქმა უნდა, თანამშრომლობები როგორ არის ისეთ დღეს პრინციპში ყველა მხარივ უნდა აწარმოო მოლაპარაკება. როგორც ფეხბურთელების ჩამოყვანის ის, იმიტომ რომ იმ კლუბებს აქვთ ინტერესი მაგალითად გაანათხორონ ფეხბურთელები რაღაც პერიოდში, მიცენ სათამაშო პრაქტიკა, ხო? ჩვენი ლიგისთვის ეს ძალიან უმგებიანია, იმიტომ რომ ახლა სერიოზული კლუბიდან ჩამოდის ფეხბურთელი, რომელიც თუნდაც მათ 20 წლამდე გუნდის წევრია და შესაბამისად ფიქრობენ, რომ მომავალში შეიძლება ის დაჭირდეს, ხო? ახლა იცით, რომ 19 წლამდელების ჩემპიონატის მერე უკვე რაღაც ერთი მომენტი დგება ხოლმე, რომ ფიქრობენ სად გაუშვან ეს ფეხბურთელები, ხო? და ეს ზუსტად 19-დან 20 წლამდე ბიჭები არის ის ძალიან საინტერესო კატეგორია, რომელიც ჩვენთვის შეიძლება იყოს ღირებული, ჯერ პერსპექტიული, სერიოზული პერსპექტივის მქონე ფეხბურთელები, რომელიც სათამაშო პრაქტიკას საქართველოში მიიღებენ. ამიტომ კარგია იგივე ფედერაციის ის დამოკიდებულება, რომ უცხოელების მხრივ, ეხა რვა უცხოელი სკოლის უფლება აქვს თუ არ ცდები და მსჯელობა გქონდა ამაზე, თუ საჭირო იქნება ამის გაზდა შეიძლება, იმიტომ რომ აღმასკომი მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას, თუ დავინახავთ, რომ ეს მიმართულება მნიშვნელოვანია. მეორეს მხრივ ქართველი ფეხბურთელები, ხო, ანუ რეალურად ჩვენი ხვალინდელი, აი ფინანსურ საკითხებზე როცა ვსაუბრობთ, ხო, გადარჩენა არის ნიჭიერი თაობის წორი მიმართულებით დაკვალიანებაში, იმიტომ რომ ხა ყოველთვის ვერ შეიძლება უცხოელ ფეხბურთელს და ვერ ჩამოიყვან საქართველოში, ძირითადი ბირთვი ისევ ქართველი ფეხბურთელების გამო და შეიკრას და სწორედ მათთან მუშაობა მნიშვნელოვანი, რომ შევძლოთ ჩვენ ხელი შევუწყოთ განვითარებაში. ანუ რეალურად ჩვენი ახალგაზრდა თაობა გვიმტკიცებს იმას, რომ ხელშეწყობის გარეშეც ვითარდებიან.
Dacă ar mă vedea tu chiar sota și auzi copt, tu sorat elementalul ragat se bzea, cosa o barian, magali tad regiune pși, ubraud, nu cumva ibașe tavazo normalul. Elementalul tema. Ho, ha, ce în rovi, cavit, ți ina cu irascunda, germanul coleg, ftan, ești tot ce mula, da, un ahub, tu asu, academie, scuve, sadra, situația. Da, ma tu șoc, eu am tot rota, cu ibaza dait sa o barian, dar sunt nebuli cu nesen, nu proteine, bit gam, derbul, sau că bismi tot de bazei, cola, para, kida, ma zic, nu, da, cu bebi, da, ruga, e sus, ar tot existențialul teme, bze, sau baru, sa ce meli conde, ho, ma tu se șoc, ma șoc, se bebi conde. Da, ai, achidan, da, es, cu la mână, cargat gavie, zrot, ho, realul, ce izleba, pe burtma, socialul riponi și guițolos. Tu cent armate bula, da, ați opt, ai amert concretul industria. S-a mai zis, mi-s coelas, sigur să ați tot atât de sau obrobdit, coelas, uhars, da, și să vam se pe burti și izleba, seriozul izurebis, țina piroba gahtes. E amitom var, ce în rost universitate am coelă pe și am ce în guac imedi, ruez gambu. Patron, da, gismendit, da, am zis, am zis, sunt ligam miștarom, ai am proiect, mă rați, coelă la paracet, armate, mi-aș mi-aș ce, simitorom, este. Ce mi-a azi tehnica garoa cartul pe amurci, mi-a dorit misa bazi magaliti gahteba, roca ai escola peri, mola sa kmeșit, escola peri, armate bulik, mi-a dorit mas, sandi armate bulik, surept, cu ensa kmeșit, armate bulik, surept, cu ens clubs, m-am dorit cu celica, ci am de genul gahta, ca uit campione pe sa cartul osi de la asta. Asta e Eurota se vze, David Kereselze, cu taisi storpedos, Samutul Ureu s-a făcut tauș de mare eco. Ce este mare, nu s-a interesat la interviu Gamovui, de gata, mi-a ordonat și ara ne-a s-a interesat tu mare gol de mare, de gata, și de ce spui o sumă, dar nu o adăcă, de vreo tot armată e băusă. Dalian, didi, mă.